სალმობით მეგობრებო, ეს არის არქი ბწორის რეალობა და ჩვენ დღეს ნაკლებს ვისაუბრებ ზოგადად ბწორებზე. რამდენიმე დღის წინ Facebook-ზე დაიდო პოსტი, სადაც საჩხერეში იყო ესე იგი გასაცდელებული ფიგური, ალბათ ყველა ფერჩის და დავუკავშირდი პოსტის ავტორს სოფო აბაიშვილს ისე ორგანიზებით დაღლი ჩამოვიყვანეთ თბილისში, აი ახლა თბილისში ვარ, კლინიკასთან მოვედებიან. მივხედავთ, ანალიზებს ჩავატარებთ, ამოვიკლებთ რა მდგომარეობაშია, რა სჭირდება და მთლიან მკურნალობას ჩვენი პიტბული გაივლის მეორე პიტბულთან. ეს არის გამას მებრძოლი ლუკა პიტბულ ტახიშვილი. აი ესეთ მდგომარეობაში ჩამოვიდა პიტბული საჩხერით. აი შეხედეთ. რა ქვია სახელი? რა ქვია შენ? ჩემი ძმა. ე ჩემი ძმა. აი სახელს მოუფიქრეთ ეგარა. აი ესე დღეშია. საჩხერი და უნდა მივხედოთ. ა სახელი გითხეს, რომ ბუჩოს ეძახია. ბუჩო. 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 ზაქრო სიმედზე ვარ, ბატონო ზაქრო. გითხარი? ღვთის სიმედზე და ზაქრო სიმედზე. გითხარი, პროგნოზები რა რა იქნება? აი, სტატი მიცა. ჭრიანი. აუღელებლად. ჭრიანი. სიზის ისე რო აღარ გაფიქრა. აჰა. ოჩარები ჭოფი ესე. რა და გოგო კანესან არის უზადა. ცოტა მოულელი ხარ შენ, ცოტა. ხო, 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 ხოჭა, ხოჭა. ხო, ხო. მოდი, მოდი, მოდი. მოდი ავიწანოთ, მოდი. მოდი აქ გუჩი, მოდი. ამოხტ. მოდი, მოდი. აი ეს მიყავიება? კაცო. ბეჯიკი. ბეჯიკი. რამდენი და? 19.25. ბუჩი შემოვიყვანეთ ახლა მაღაზიაში, დიღომში. წყალი დალიოს. საჭმელიც უყიდეთ, სანამ ანალიზების პასუხი იქნება, დავაპუროთ ჩვენი ბუჩი და მერე მიბრუნდეთ პასუხებისთვის და შემდეგი ჩვენი ნაბიჯები მერე გაიყვება. რა უნდა ვქნათ? მოშივიდა ჩვენ ძმას. საჭმელს მიირთვის, ხო? ბუჩი. როგორი ვარჯიშები გაქვს? ანუ უფრო ფიზიკურ ვარჯიშებს უთმობ დროს თუ ტექნიკას? ფიზიკური არ, ფიზიკურ ვარჯიშებს. მარტო ტონიკს ვაკეთებ. აჰა. ბორდერს ვაკეთებ, ანჯიმანიას, პრეს, სერვილი, ანუ ძიმეს არ არ რაფერო კონდეს ხო ხელებს? ჩემ ზონაზე ვარჯიშობ და ნალჩერავი ამ ტექნიკას ვსტილობ. კაბულაშვილთან ქონდა ბრძოლა რა. კი. ვაბშე რა სიტყვოდი აი კაბულაშვილთან ბრძოლა, ბრძოლის შესახებ. აი როგორი მოლოდინი ქონდა და გამართლა თუ არა ის მოლოდინი? კაბულაშვილთან საერთოდ არ მივარჯიშე. აი ოპერატორმა მოვარჯიშა მარტო. რომელმა სულიო იყო? აა, გადაგების დროს იყო. აი, მაშინ ვივარჯიშებ მარტო, და გავწყვიტე. და ერთი ვარჯიშობდი მარტო ტრიფაფო. რატო არ გივარჯიშია? რატო არ გივარჯიშია? ხო, იცი რომ ბრძოლა გემოდები. ეგ მომენტი იყო რა პრინციპში მეტი
ცოტა მეც უფრო მეც მოველოდი რა კაპულაში. მისგან? კი, კი. შემოვთავა და ფანტაშოვის რემანჩი. ხო? კი, კი. კომენტარებში რა, მანაც. აი რა, მე რეგაც ფაქტორი ცოტა არ მომწონს რა ეს კომენტარებში. იქ ხო ხვდებით ერთმანეთს. ორიორში ხვდებით ერთმანეთს. ან ჩხუბის დღეებში ხვდებით ერთმანეთს. მოდი აი უფრო ცოტა შევცვალოთ რა ეს მიდგომა და ჩემ აზრში და რა პირადად გამოიჩინე ადამიანი ან პირადად მიხვიდე და აი მოდი და შევიჩუბოთ შევათანხმოთ ორგანიზატორებთან და დავაყენოთ ეს საკითხი ხო? ბატონო ზაქრავა გითხარი ამაგისაც სოკოვან დავალდებო ხა ტესტი მაჩინო ლეიშმანის წებს ამბობს ხა გონდა ლეიშმანის ყურავო გამიწერა რითი უნდა მოკურნალოთ ახლა ამ მოსები გადასკომპლექსი შეიძლება დაახლოებით რამდენიანი პროცედურა იქნება 6 დღიანი კურსი იქნება საჭირო და მე შეგვიძლია ესმის ე გუჩი ჩემიც მოდი ხა დავშვათ ზები სადა გონდა მიღება და დაწევა წამ მოდი ნოგე შენია გულშიო შეგო არის შენია პრინციპში მომაცი ბიჭი რა პანჯერაში იყურება იქა ინტერესებს რა ხდება ხო თუ ფიქსირებ კათეტერი და ეგ არის ნუ შეიძლება უკეთე ხო შეიძლება სპორტსმენებს კი ძაღლს რო უკეთებ გული მიმდის ჩემ ძაღლს რო უკეთებ გული მიმდის ადამიანებზე პრობლემა არ არის ინდა დავიდე ფასატუჩეჩკო. ხო, არც მაგაზე რა პრობლემა. მაგრამ ძაღლს რო ნემს უკეთებ შენ და მე რო ჩემ ძაღლს უყურებ გული მიმდის. ერთი ორჯერ ისე გავთეთრდი, მე მგონი აქ დამცხარე სახეზე ისე ვიდები. ის რო უკეთეთ კატოზე. აჰა. კატა ვიტამინები შეუშ. და C ვიტამინი, B ვიტამინი. აჰა, ოკეი. ადეს და გლუკოტინი გადასმას ჩავ. ძალიან კარგი. ხო? ბოლს საუბრეთ ანტიბიოტიკებს ესტრებს. და დღეს ეგ იქნება, ხო? დღეს იქნება და და ყოველს მოძებს. მადლობა. აი, როგორც დაგპირდით, გამას მებრძოლი, პიტბული ლუკა კახიშვილი მოვიდა და პიტბულს გადაარჩეს. აი, ნახავთ პიტბული? ო, პიტბული აგერად. ლუკა, აბა, გითხარი ახლა, რას აპირებ, როგორ აპირებ, სად იქნება და ასე შემდეგ. დავი, ცოტა შევსუდი მდგომარეობა, ცოტა კერა და აი, რას გავხსალოთ და შევეცდები ყველანაირად დავეხმარო შენი წყალობით. შენ დიდი შენი მეკითხვის ამ ყველაფერში და რა შევეცდები ყველანაირად იქნება რო ხალხი ჩემთან და რა ყველანაირად შევეცდები დავეხმარო იმენა დაარჩევა და კარგად კი კარგად მოვიდით რა მეგაც მოვიდით მე მგონი ბუჩი ხია და ბუჩი ხო ასე მითხეს რომ ბუჩზე რეაგირებს ხო არ მინდება და ბუჩი კარგად იქნება აბულაშვილს სეკუნდანტი ედგა სურმავა. კი, შეამჩნია ხო? კი, სურმავა იყო და ესაც ფათაშორის ჩემი მოტივაცია იყო და რაღაც მე მგონი არა აბულაშვილს რა. კარგია, კარგია, მე გობარს გერჩენდა და ნაშია უფრო ახლა 60 კილოში არ არის მაგრამ სვათაშორის ვისაუბრეთ მე და სურმავა რამდენი ხო მერე სვათაშორის პირადად რა საუბარი შედგა თქვენ შორის რატომ გას გონია რომ ანუ ჩემზე მაღალი დონისაა ფეორად და და წინა ჩვენი წინა ჯგუფი იმით ვარ შედგა ჩვენი რომ მაღალი დონისაა ჩემზე რა ნუ
კრივის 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 კუთხით რა შეხედო ახალი დონისაო. ხა რა განსხვავებას აკეთებ ხა შენ ჩური ჩხუბისა და კრივის ხელები ჩხუბ შორის? აი კრივის. აი მე არ ვეშინია. მოკრივის რა. თუ მოკრივის შინია მოხდეს. შიშველი ხელის კია. აა ბუჩიც მოვიდა. აი ცუნცული დადის უკვე. ბუჩი. ბუჩი. Yo, oh, მომესალმე, ნახე სახე როგორ დამცხრალია, შეხედე. ბუჩი როგორ ახარ? როგორ ახარ? როგორ? კარგად ხარ? ხო, უკვე რაღაცას კმუტუნები, რაღაცეები, იქ მარტო რო არის. ენერგიაზე არის, ხო? კი, კი, რა. ეზოში, ეზოში რო ჩამოყავს. დავი, დღეს სტუნაობა თამაში დაიწყო რაღაცეები, რა. ხარია რა. აი, კარგად შეძლო. გიხარია ბუჩი? გიხარია? აია. იაო. იაო. ხო, აი სახე ნახე თუ როგორ ჩამცხრალია და შედარება. ხო, რა, ყველაფერი მეორე. მაშინ რა, წავიდეთ, ხო? წავიდეთ. ბუჩი, რა, მოგძანდი. მიდი. ახტი. მიდი, მიდი. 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 ზემოთად ისედენია ისე. აი, ეს ყოჩი. დადებით რა მინდა გავუცხრები შეშფლები ფანზე ტიპონ პროცესი გენერალ მაგდება უკვე ცოტ იქნება საჭმანს რას გურჩევი ხარ საჭმელი პროტეინიანი სუპერ პრემიუმ კლასის საკვები საჭირდება საჭმელი რო წონა კარგად აკრიფოს წონა აკრიფოს და რესურსი და იმუნიტეტი ამაღლოს იმიტომ რომ ანემია საკუთარს და ანემია რა არის არ ჩანს ის ნაკლებობა აა სესნაკლებობა აა ოკეი აი კაი აუცილებლად ნახოთ ხო. აუცილებლად კარგი სესამი არის ის. დაჭა ამის ჩათვლით 4. ხო. იმას ვთქვით რომ თამამად ვიდები რა, თავის თავად, როცა დიდია თან ერთად მოიწა უფრო მეტად ისავ თავს და მასაც სხვანაირად ვიდები და იცი რომ იმ სიძლიერის არ მოხვდება და ისეთი სტრაფიც არ მოხვდება. ხო, ნუ შეჩმეული ხო. ისე და ისე ვერ დაგაზიანებს, როგორც მაგალითად შიშველი ხდება რა. შიშველი ხარ სამ საიდან დაიწყო ვაფშე ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი დაიწყო. ხო, აი განჭა შორის დაპირისპირება აწონოებდა წინაჩქუმების დროს. და სუმაღიზიანებდა რა მაგის ეს ძალაც, ძალაც მეფე რაღაცები, მეფე ვარ, მეფე ვარ, მეფე როგორ ხარ უნდა დაამტკიცო რომ მეფე ხარ და უნდა იჭქუმოდა. ეს ერთი ჭქუბით და რაღაცა კითხვის ნიშნის ქვეშ როა მოიგებდი, არ მოიგებდი, ცოტა ჭქუბი იქნებოდა, და ჭქუბი იქნებოდა, ცოტა ნადრევია, ხო, შენია. ნადრევია და თან რავი, ჩემთან ჭუბი სურვილი გაუჩნდა, აკრას მაგაწონების მერე შევედი და რა ის მეფე ხარ მეთქე შენ უნდა გეჭუბოთ, ხო, რა, იმაში სურმავაზე ვიყავი გაბრაზებული. ხო. აწონების დღეს რო წინა დღეს რო გიქნა რო ან აწონების დღეს რო გიქნა რო არ იჭუბოთ და სადაცაც მიდიოდა. ხო. აი მაშინ გაბრაზებული ვიყავი, მომზადებული ვიყავი სურმავაზე კარგად და ფსიქოლოგიურად უფრო ვიყავ მომზადებული. რა, ეხლა ვარჯიშით კი მოიხსენებათ რომ იმდენს არ ვარჯიშობ. წელიწადში ერთხელ. ხო, წელიწადში ერთხელ ორჯერ და აკრას მაშინ გამოჩნდა და რაც რა, რა შესარჩევი, შერჩევის მომენტი რო დამიდგა. ხო, რა, ანუ დამერჩი ამის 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 და აღარც აღარც ამირჩევია რა, დარაუნახე პირველი და ანუ მოდი მეთქი ვეჩხუბები. ნუ შენ და დარა შორის იქო ისე დიალოგი შედგა რომ ანუ უკვე გადაწყვეტილი იქვე დაიწყვეტილი იყო ვეჩხუბი შედგება. იქვე დაიძაბა ყველაფერი, ხო. და აი ეს არესიამონა ქვაჩახია საერთოდ და თო ესიამონებოდა და მარა ჩხუბი ჩხუბი რომ მოიგო გამომიწვია კაკრას რა ვიდეოში ხო. არა ცოტა მორიდე
Стикия хао да да мухтули да да тенили да эсе эсе მდგომარეობაში. Რა თქმა უნდა, ისაც კარგია რომ აუგნება ეს ნატი რაღაცა ქცემ იმაში და მომაში რომ არა. ანუ ერთი რაზე უნდა გავამახვილო ყურადღება კიდე რა. ანუ შეიძლება მე ჩემ თავს სპიდბურს ვეძახი რა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ მე ძაღლს ვეძახი ჩემ თავს, ან რაღაცა ცხოველი ვარ ან ის ან ეს ცოტა სხვანაირად უნდა გაიგოთ. Питбули არის ჩემში და ჩემს დროს გამომყავს გარე რა. ანუ ამას გულისხმობ ხოლმე და ეხა ეს აი ეს უკვე შეურაცხყოფა არის, ხო ხდები? ანუ ძაღლს რო დამიძახებ ვიღაცა შეურაცხყოფას მივიღე, შეურაცხყოფად მივიღებ და თავს გადაუხსნი ჩაულობრივად რა. და ვინ უნდა ნიცახა მოჩქო? ფაჭახია წერს რა, ძაღლო და თან ისე რო ანუ უნდა რო გულზე მოხვდეს და რაღაცა მეწკინოს ან რაღაცა. ეგ არ მეწკინება რა, კი არ მეწკინება, გამაღიზიანებს და შედეგს მოგიტან ყოველივე თქვენგანს, ვინც ასე მომმართავს და დამიდახებს ეს. ჯანსაღი თრესტორი კარგია, მაგრამ შეურაცხყოფის გარეშე რა თქმა უნდა. მე მომგეფერა თვითონაც ეს. ჰე? აჰა, ეს ქვაჩახია ცოტა შარშია, ხო? ხო, ცოტა კი არა, ძალიან შარში გაიჭიტება თუ თუზეთ მეტლაპარაკს გააგრძელებს. მარტო ქვაჩახია არა, ნებისმიერ ნამი არ მიყურს ეს რაღაც. ქვაჩახიას უთხარი ესეთი რაღაც, რომ ან ორი სურმავასაც უნდა ჩემთან ჩხუბი და ქვაჩახიასთან. ქვაჩახიასაც და ორივეს რაღაც ძალიან მონდომებულები არიან ორივე. ორივეს რო არ ვიცვალო, ორივეს რო არ ეჩხუბო და ანუ ამდენის რაღაც არ მომიწიოს, მოდი ორივე ერთმანეთში ეჩხუბონ და მოგებულ შევხვდები, აი მეტი რა ვთქვა, რომელიც უფრო ძლიერი იქნება, იმას შევხვდები. ხო, ეხა სურმავას ეხა ბრძოლა უწევს, კარგი ბრძოლა ექნება და ანუ რაღაცები გადაწყდება მაგის მიხედვით. ხო, კი ბატონო, აი ესეთია ჩემი შეთავაზება, რა ქვაჩახიასთანაც და სურმავასთანაც რა, თუ უნდა ჩემთან ჩხუბი ერთმანეთში იჩხუბონ და მოგებულ შევხვდები, რა ვიმე. გამარჯობა ბატონო გურა. მოგესალმებით, მოგესალმებით. აი მოვედით ჩემს მეგობართან და ცხოველების მეგობართან. რამის სამარძია შენი ზომა? 25 ნომერში. 25 ნომერში.
ზუსტად რომ გითხრათ 100-იანის და ნუცუბიძის კვეთას. ხო. და ბატონი გურამი ბუჩისთვის აკეთებს საჩუქარს. ო, ბუჩი. ექიმა გითხრა პრემიუმ კლასის უმაღლეს ხარისხის ცილოვანი საკვები. დაი ჭეშმარიტად ხავაზო გოუნაფის ესპანური ბრენდის მაღალი ხარისხის საჩუქარს, რომელიც შემილია თავიდანვე, იმიტომ რომ ჩემი ძაღლი ამ საჩუქარზე გავზარდე და ნამდვილად кай საჩმელია. აა, ძა кай. რომელიც წარადგება ჩვენ ბუჩის. ბუჩი. აი ეს ოუნატის საკვები შენთვის ბატონო გურამა. და ვარ გავიზეულე. ყოჩა, ყოჩა, кай ბიჭი. ბრავო. მადლობა ხელი რომ მომაჭავე. ესე იგი მეგობრებო, ბუჩისთვის საჩმელი გვაქვს. ექიმი ყავს, ბუჩის მკურნალობა როგორც ვეტმა გითხრა, რომ კარგად მიმდინარეობს. ხოლო ეხლა მინდა მივმართო კინოლოგებს იმისათვის, რომ ჩვენ მარტივად შევძლოთ ბუჩის ოჯახში გაჩუქება, გჭირდება მისი ქცევის კორექტირება. ეს გაგვიმარტივებს მისთვის ოჯახის ნახვას, ამიტომ ვისაც გულიშეტკივა ძაღლებზე გამომეხმაურეთ, იქნებ დავეხმაროთ მას ქცევის კორექტირებაში, რაც ბევრად გაგვიადვილებს მისთვის ოჯახის მოძებნას. შეგიძლიათ მომწეროთ პირადში ნებისმიერი სოციალური ქსელის საშუალებით, იქნება ეს ინსტაგრამი, ფეისბუქი თუ რაღაც კიდე სხვა რამე, და აუცილებლად კი პასუხებთ. აბა, გამოჩდი ძაღლების მოყვარულო კინოლოგი.